გამარჯობა საქართველო სინგაპურიდან. ნახეთ, როგორი საწოლი მაქვს სასტუმროში. ეს არის მარიოტის ქსელის ყველაზე დაბალფასიანი სასტუმრო სინგაპურში და აი ესეთ სამეფო საწოლში ძინავს, მე ძინა უფრო სწორად. ნუ ვერ გამოვიძინე, იმიტომ რომ გადაფრენები მქონდა საშინელი. მოგესალმებით სინგაპურიდან. ჩვენ დღეს გვეწყება აზიის ყველაზე დიდი ტექნოლოგიური შეხვედრა, ღონისძიება უფრო სწორად, რომელსაც ვესწრებით და რა თქმა უნდა ვიწყებთ ვარჯიშით, დილით, იმიტომ რომ 100-ზე უნდა მოხვიდეთ, უნდა მოვიხოდოთ, ესე ვთქვათ. ინტერესი არის, რომ გავეცნოთ წამყვან კომპანიებს აზიაში, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ჩვენი მიზანი არის აზიის ექსპანსია, ესე დავარქვით ჩვენს მიმართულებას აზიის ბაზრის გახსნის და შემზადების და ჩვენ გვჭირდება მხოლოდ საუკეთესო კომპანიების ირგვლივ და გარშემო ვიყოფებოდეთ და ესეთი შეხვედრები ხელს უწყობს მინიმუმ ნეტვორკინგში, ანუ თქვენ იღებთ ახალ კონტაქტებს თითქმის მთელი მსოფლიოდან და ჩვენ მიზანიც ეს არის, რომ შევამზადოთ ბაზარი, სანამ იურიდიული და ტექნოლოგიური ნაწილი ლუქციუმის იხვეწება და ფორმირდება, რომ ჩვენ უკვე მზად ვიყოთ, როგორც კი ეს ყველაფერი დალაგდება. ნახეთ, რა ტელეფონი მაქვს მეგობრებო. ძალიან საინტერესო სასტუმროა სხვათა შორის. ჩავიდეთ დილის 6 საათზე სინგაპურში. მართალია შედარებით ამ ცენტრთან ახლოს არ არის ეს სასტუმრო, რა თქმა უნდა. დიდი ხედებით ვერ გაგაკვირვებთ. მაგრამ ლიფტით გაგაკვირვებთ, ლამაზი ლიფტია. ნახეთ როგორ არის მოხატული. მე ახლა ვარ სინგაპურის ნაწილში, რომელსაც ქვია New India. ან როგორც არის Chinatown-ი და ესეთი, ასე ვთქვათ, განყოფილებები ქვეყნებში, ისე აქ ან ინდოელები არიან და ინდოელებით არის დასახლებული ეს ნაწილი კონკრეტულად. Morning. Which place is better for jogging? In As I know, you Singapore don't is have gym, right? Yes, we don't have. In Singapore, actually, it's set for you to joggings, not be issue. If you want to walk, maybe you can walk district. You have to look for the city walk. Yeah, it's more nice. Just go straight? Straight for this side. It's more better. Okay, thank you. More nice. ასეთ სასტუმროა, საყვარელი. თავისი გაფორმებებით. ასე იგი, დილის 6 საათია, მეგობრებო, და უკვე 28 გრადუსია სითბო. ესე ჩვენი სინგაპურის გარეუბანი.